კონტექსტს აინფორმაციო ცენტრი ევროკავშირის მიერ დაფინანსებული პროექტი ფაგლოში ატარებს ლექციებს ექსპოზიციაში. თქვენ იმის ამ თბილისი აიწარმოებს ამ პროექტში ჩვენ სამის რეგიონს გამდნარი იქიდან რომ საკმაოდ ბევრი ფაქტი დაფიქსირდა ბოლო პერიოდში ხალთა მიმართ სალადობის და ჩვენ გვაქვს სტატისტიკა ხალთა მკვლელობების რომელშიც სამწუხაროდ ლიდერობს დედაქალაქი ჩვენ გადავწყვეტთ რომ სწორედ თბილისში მცხოვრები ახალგაზრდებისთვის ჩაგვეტარებინა ეს ლექციები არ ყოფილიყო ძალიან ოფიციალური ხასიათის ანუ ჩაეტარებინათ თუნდაც ირაკლი კაკაბაძის მსგავს ადამიანებს რომლებიც ვაპარაკებდნენ ლიტერატურიდან ისტორიიდან გამომდინარე გენდერულ თანასწორობაზე და ასე ვთქვათ განსხვავების ჭრილში დაგვანახებდნენ თუ რა არის გენდერული თანასწორობა და ხალხთა უფლებები ყველაზე დიდი ძალა თუ რაიმე შეიძლება აზერბაიჯანში მომხდარიყო და ვინმეს წინააღმდეგ აი ქალების წინააღმდეგ რამე გაიკეთებინათ იყო რომ ლეილა იუნუსი დააპატიმრეს და ეს არის 60 წლის ადამიანი მძიმე დიაბეტით დაავადებული და ნუ რაღაც საშინელ ტანჯვა წამებაში და მიუწონათ იმ ქალებს რომლებიც დღემდე ძალიან დიდ გასაჭირში არიან იმ ხრივ რომ არამ თუ სასაცილო ხდება 21 საუკუნეში მათ უფლებებზე საუბარი არამედ შეიძლება ითქვას უფლებებზეც აღარსაუბრობს სიცოცხლის უფლებაზეა ლაპარაკი სამეზობლო პოლიტიკა რაც არის და იქ მდგომარეობაც რაც არის რა თქმა უნდა ჩვენზე ყოველთვის აისახება ხოლმე ეხლა ბევრს გაუკვირდება რომ დაუშვათ რა საერთო შეიძლება ქონდეს თუნდაც მეზობლეს მაგრამ ასე განსხვავებულ ქვეყნებს თურქეთს სომხ აზერბაიჯანს და საქართველოს საერთო ძალიან ბევრია გარდა იმისა რომ თავი დავანებოთ რომ ადამიანი ყველგან ადამიანია თვითონ სახელმწიფოებრივი პრობლემებიც რაღაცნაირად იდენტური თუ არ არის რაღაცით გავსწორმე და ყველაზე მეტი რაც არის ალბათ ეს არის რომ კანონმდებლობაში სამივე ქვეყანა ძალიან მოიკოჭლეს. თურქეთის განსხვავება ის არის რომ თურქეთი რაღაც ამ ევროკავშირის გზასრო ადგას დეკლარირებულად ხდება დაუშვათ დემოკრატიის აი ამ რაღაც განვითარების გზაზე ისეთი კანონების მიღება რომელიც ხელს უწყობს დაუშვათ უფრო მეტ დემოკრატიას, ღია მართლობას და ასე შემდეგ. მაგრამ ყველაზე დიდი პრობლემა რაც აქვს თურქეთის ოპოზიციას და ისთვისაც ერთვის თურქეთის ხელისუფლებას, ის არის რომ ეს არის მხოლოდ ფურცელზე დაწერილი დეკლარირებული პოლიტიკა, რომელიც არ ხორციელდება. დემოკრატიის სახელით ქალებს ნება მისცეს სკოლებში, მანამდე აქტუალური იყო, სკოლებში, უნივერსიტეტებში, საჯარო დაწესებულებებში ხიჯაბის დარეს. ანუ მათ უკვე შეეძლო თავისი რელიგიური აღსარებლობის გამოვლინება ფართოდ, საჯაროდ და ამან მიიღო დღეს უკვე ძალიან საშიში სახე. დღეს უკვე დაუშვათ ისეთ საინტერესო თურქ დაუშვათ კულტუროლოგებს ან ფილოსოფოსებს თუ ესესხებით შეიძლება ვთქვათ რომ ჰიჯაბი შედარებული არის სენთან რომელიც აი ეს ქალაქს რაღაც სენი რომ მოედება და რომ უკვე ყველაფერს ასე ვთქვათ თავისთავში იტაცებს ჰიჯაბი არის ფაქტობრივად სხვა ადამიანების დამცირება სხვა ადამიანების სტატუსის დამცირება ეს არის საზოგადოებაში ანუ ჰიჯაბით გამოსულ არის რომ მე თქვენ გეუბნებით რომ პაპატიე თქვენ ხართ მეძავი იმიტომ რომ თავზე არ გახურავთ ჰიჯაბი თქვენ ხართ დაუშვათ ადამიანი ამორალი რომელიც დადიხართ ქალაქში და ახალგაზრდობას ხმართ და ასე ანუ ჰიჯაბმა მიიღო თითქოს სინდისის მორალის რაღაცა ეს მოსამართლის რაღაცა მოხდა ისე რომ აზერბაიჯანშიც როგორც საქართველოში რაღაცა ერთი დიდი გაუაზრებელი ნაკადი მოხდა რელიგიური დაუშვათ აფეთქებისა გაუაზრებელს იმიტომ ვიცახი რომ რა თქმა უნდა ადამიანებს ყოველას ჩვენს გვაქვს სინდისის თავისუფლება ყოველას თავისუფლება მაგრამ ეს იყო მართლაც გაუაზრებელი იმიტომ რომ უფრო დაფუძნებული იყო რაღაც ურა პატრიოტიზმზე ვიდრე რელიგიურ რაღაცა გრძნობებზე ჩვენთანაც ეროვნული მოძრაობა მოიტანა დაუშვათ ეს პირველი ნაკადი ჩემი აზრით ალბათ თქვენც თუ დააკვირდებით ჩემი აზრით ეს ეროვნულმა ნაკადმა მოიტანა ეს რომ იდენტობა აღმოჩნდა რაღაც მართლმადიდებლობაში და ქრისტიანობაში და ეს იყო ის ფარი რაც იცავდა ჩვენს ეროვნულ იდენტობას დაუშვათ და იგივე მოხდა დაუშვათ აზერბაიჯანში რომ ისლამმა იფეთქა ძალიან საინტერესო სტატისტიკა კომუნისტების დროს ამ საბჭოთა პერიოდში აზერბაიჯანის უმაღლეს საბჭოში ხო იყო სადღაც 30-40% ყოველთვის მერბოთა ხალთა რაოდენობა დღეს 125 დეპუტატიდან მხოლოდ 19-ია ქალი და არც ერთი მინისტრი ქალი არ ყავთ
ხოშე ჩვენთან ცოტა სხვა მდგომარეობა. ხოშე რამოდენიმე დღის წინ ჩვენი პარლამენტის დეპუტატი უროდესაც წარმოადგენს ვოლსკი ამბობდა ამასთან დაკავშირებით, რომ მე არ ვიციო ეს ქალები მეც რას ითხოვენო, აი ფრაქციაში 11 ქალი გვყავსო. თითქოს ესე იგი ქალთა რაოდენობა აი ამ კვოტებზე მოხდა უკვე გადა ყველა პრობლემის გადატანა მოხდა, რომ რადგან კვოტები დაუშვეს, ესე იგი ყველა პრობლემა მოგვარებულია. Да, არავინ არ უთხრა, თუმცა ხა მე გაიქცა იქიდან დარბაზიდან და რო რაღაცა იქ პოლემიკაში მე შესულიყო და არავინ არ ხო რომ ირანში მაგალითად 11 დეპუტატზე მეტია სპეციალურ სამთავრობო ფრაქციაში და კიდე მეტი, მაგრამ ეს არ არის ის რო პრობლემა მოიხსნას. პირველი მოდი დავიწყოთ ქალის კულტიდან, რომელიც ასე ისეთი არის ჩვენთვის სამაყო და სადაც კი წააწყდებით ქართველები ამბობენ რომ რა ქალთა უფლებები საქართველოსში რო არის ქალთა უფლებები და ჩვენ რო ქალები გვიყვარს და კულტი რო გვაქვს დედის და ასე ანუ ყველა ნაირად დაუშვათ კულტის წამოწევა წინ და ამით დაუშვათ აპელირება და ამით თავის გამართლება იგივე ხდება ორივე ქვეყანაში ანუ ჩვენს მეზობელ აზერბაიჯანსა და თურქეთში ქალის კულტი არსებობს და კიდევ ერთი არასასურველი ქორწინება და ნაადრევი ქორწინება რომელიც ასევე ადათებით და ტრადიციებით არის გამართლებული, ან თუ არ არის იქიდან მოდის ძალიანა მისი. ყველაზე მწვავედ ჩვენთან ეს უფრო ადრე იყო, როდესაც არეულობის პერიოდი იყო, ეხლა ვისაც დაუჭოთ ახსოვს იმ პერიოდში შეიძლება ეს მოტაცებები, ეს სკოლიდან მოტაცებები, მე მაგალითად ორი სამი კლასელი მყავდა, რომელიც სკოლის პერიოდში მეცხრე, მეათე, მეთერთმეტე კლასელები გათხოვდნენ და მოტაცებით და იგივე სურათი უფრო მწავედ დღეს არის არა ჩვენთან ამდენად შეიძლება იყოს აზერბაიჯანულ ჩვენს აზერბაიჯანულში არის, სონკურთემში არის, მაგრამ ძალიან მწავედ არის აზერბაიჯანსა და თურქეთში. აზერბაიჯანში იმდენად მწავედ მივიდა ეს თემა, რომ კანონი გაამკაცრეს, ძალიან ასე ვთქვათ ისეთი დასჯადი გახდა თითქოს ეს ჩვენო, მაგრამ რა ხდება? ხდება ისე, რომ ოჯახი ათხოვებს თვითონ. ანუ პრეტენზიის განცხადებელი ამ ხრივ არავინ არ არის პოლიციაში. ეს ხდება ყველაფერი დაუშვათ ისეთი იმით, მიდიან შეთანხმებულად სასულიერო პირთან, მოვლასთან, აფორმებენ ამ თავიანთ ქორწინებას და წლები რო გადის, მეორე უკვე კანონმდებლობის პროცესი გახდება ის ადამიანის უცხოელ, მე აფორმებენ ქორწინებას და ყველაზე საშიში ტენდენცია რაც არის და შეშფოთებულები არიან ყველაზე მეტად ეს აზერბაიჯანულ ქვეყნათა დამცველები, რომ ამას ეძლევა ეკონომიკური საბაბი, რომ გოგოებს ათხოვებენ მაგალითად 90 წლის, 80, 70 წლის, 60 წლის მამაკაცებზე, რომელსაც შესაძლებლობა აქვს და იმედია აქვს რომ ეს კონება დარჩება მათ გოგოს. ყველაზე საინტერესო ისეთ ადათთან ტრადიციას შევიხოთ, რომელიც დღემდე ჩვენთან არის და ესეც მოდის ალბათ რომელიღაცა მეზობელი ქვეყნიდან, იმიტომ რომ აღმოსავლური ტრადიცია, მრითვის ტრადიცია და შეიძლება ითქვას ქალიშვილის გაყიდვის ტრადიცია. შეიძლება ახლა ქართველისთვის რო ვთქვათ, რომ გაყიდვა ეს ძალიან ისეთ ყურს წვის და ახდება ასეთი რაღაცა. მაგრამ თქვენ იცით ოჯახები, პროგრესული, ისა პრაგმატული ოჯახები, რომლებიც ფიქრობენ, რომ კარგ ხელში ჩააგდო გოგო და ამას მოყვება მე გარიგიების ტრადიცია, ნაცნობობის ტრადიცია და ასე შემდეგ და დღემდე შენარჩუნებული დედამთილისა და სიდედრის ასე ვთქვათ მოლაპარაკება, ვინ ვიზე გაათხოვს და ასე შემდეგ. ეს წარმოსავლური ტრადიცია, ეს ძველი თბილისური აბანოდან დაწყებული და ყველაფერი ამაში ჩახსოვილი. და მზითვის ტრადიცია, რომელიც დღემდე გრძელდება და ეს ტრადიცია თან ისე გრძელდება, რომ არ იმალება. აი მაგალითად თუ იმალება ის, რომ გარიგებით მოხდა, ან ის იმალება, რომ გოგო ძალით გაათხოვეს და არ უნდა და ეს არ იმალება. ეს ჩვეულებრივი ამბავია, რომ მზითვი რა მოიტანა დაუშვათ გოგომ სახლში. ანუ ეს ტრადიციები და ადათები, რომლებიც შეიძლება ითქვას ხშირად რელიგიური, შეიძლება ხშირად პირიქით გაუაზრებლად შემოსული და ასე შემდეგ. შორს რო არ გავაგრძელოთ ის თუნდაც პირველი ღამის ქორწინების და ასე შემდეგ ტრადიციები, ესეც ყველაფერი საერთო გვაქვს დაუშვათ და ისიც ყველაზე მძიმე და კატასტროფული რაც არის, არ ფიქროთ რომ ქრისტიანობის და დაუშვათ ეკლესიის დოგმატებით არის, რომ აი ქალიშვილობის ეს ტაბუ და ეს არის სუფთა ისეთი აღმოსავლური და თურქულ აზერბაიჯანული და ირანული ვარიანტი, რომ ჩვენ გააზრებული არ აქვს ეს სიტუაცია და კი ხშირად იკვებება იმით, რომ ქრისტიან ქალი უნდა იყოს ყრება მოსილი და პატიოსენ და ოჯახის შექმნამდე უნდა იყოს დაუშვათ გაურყვნელი რეპუტაციის,
მაგრამ ძირითადად ის ტკივილები რაც ჩვენ ვიცით რომ აქვთ ქართულ მამაკაცებს და ასე შემდეგ სუფთა აღმოსავლური ირანულ აზერბაიჯანულ თურქული უფრო ალბათ ირანული და ეს ძალიან ღრმა და ალბათ კიდე დიდხანს გავყოლა